შენიცი სპორტის კიდევ ერთი მეოთხედ ფინალური დაპირისპირებით გიბრუნდებით, რაც იმას ნიშნავს, რომ დღეს მესამე ნახევარფინალისტის ვინაობას გავარკვევთ. ველოდებით, რა თქმა უნდა, საინტერესო თამაშს იმის ფონზე, რომ უკვე ვიხილეთ ძალიან მაგარი მეოთხედ ფინალური დაპირისპირება. თამაშობთ, რა თქმა უნდა, მთავარი პრიზისთვის, 10,000 ლარისთვის და აქვე გეტყვით, რომ ჩვენი წარმდგენია BetLive. ახლა კი უკვე შეგვიძლია გადავინაცვლოთ ბიჭებთან, აქვე გეტყვით, რომ მე ვარ ამ გადაცემის წამყვანი ზაზა, თქვენ კი შენიცი სპორტს ყოველ კვირა დღეს BeLive-ის YouTube არხზე იხილავთ, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიწეროთ და აქვე ზარის ხილაკსაც დააჭიროთ ხელი. გამარჯობა ბიჭებო. როგორ ხართ? კიდევ ერთხელ თქვენთან შეხვედრა ძალიან მახარებს. ისურვებთ ორივეს წარმატებებს და ეხლა მითხარით რა განწყობით თამაშობთ დღეს ირაკლი შენგან? შენგან მივიღეთ შევა რომ რაც შეიძლება მეტი ინერვიულეო თამაშისი, თუმცა რაღაცა ვაპირებ რომ არ გავითვალისწინო და ვნახოთ რამდენად გამოვა პირველი თამაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან ველავდი და ალბათ რაღაცა ბევრი ისეთ შეცდომა მქონდა, რაც ვიცოდი, მაგრამ არ გამოვიდა. დღეს ვეცდები, რომ უფრო მეტი სიამოვნება მივიღო თამაშისგან და იმედია გამოვა წარმატებები დათოსაც დღეს. აბა შენიც. აი მაგ წარმატებების სხვათა შორის არ მჯერა ხოლმე. კარგი თამაშის კუთხით. კარგი თამაშის კუთხით მჯერა. ვინმე შეერა ეხა რომ დათოს მოგება მინდა. მეც მგონია რომ ძალიან საინტერესო თამაში იქნება, ძალიან მიხარია რომ დღეს აქ ვარ და უნდა ვითამაშო. და განწყობა არის ტრადიციულად საბრძოლო. ჩვენი ორივე ისურვებთ წარმატებებს, მეგობრებო. აი, ეს ხო იცი უკვე. მისგან წარმატება. აქედანაც მივიღეთ. რა თქმა უნდა. კეთილი. ჩვენ კი შეგვიძლია მოვისმინოთ პირველი რაუნდის წესები. პირველი რაუნდი, ფოტოდუელი. ამ რაუნდში ორივე მონაწილეს ეძლევა 90 წამი. მათი მიზანია ეკრანზე გამოსახული სპორტსმენების გამოცნობა, რომლის საშუალებაც რიგრიგობით ეძლევათ. სვლა იქამდე არ გადადის მეორე მოთამაშეზე, სანამ სწორი პასუხი არ დაფიქსირდება. იმ შემთხვევაში თუ მოთამაშე ვერ გამოიცნობს ეკრანზე გამოსახულ სპორტსმენს, აუცილებელია თქვას სიტყვა შემდეგი, მაგრამ დაკარგავს საჯარიმო 3 წამს. რაუნდს იგებს ის, ვისაც მოწინააღმდეგეზე მეტი დრო დარჩება. მოვისმინეთ პირველი რაუნდის წესები. მეგობრებო, ყველაფერი თქვენთვის ნაცნობია ამ რაუნდში, ასე რომ ერთმანეთთან სახით პირისპირ, ასე თუ ისე face-off-ი შევარქვით ამ ყველაფერს და ჯეირენით გადავწყვიტოთ ვინ დაიწყებს ამ რაუნდს. აქაც ხო არ ხართ სტრატეგიულად მომზადებულები? სხვა შორის არა. ჯეირანზეა. აბა მე. ჯეირა. კი ბატონო, შეგეწყო რომ არ იყავი მომზადებული. შემეთქო. დაიწყე. შენი მოწინააღმდეგის უკან მონიტორზე 5 წამიანი countdown-ი ერთვება, პასუხობთ მონაცვლეობით, გვეუბნებით სრულ გვარს, გისურვებთ წარმატებებს, წამზომი ჩაირთო. აგუერო. პიკე. Aonili, Shaquille Alonso. Bojan Krkić. Holandi. Saho. Gogličice. Kolbi. Wilshere. Pele. Arkania. Kagawa. შემდეგ ელშარა. შემდეგი დონარუმა. პუკი. შემდეგ ოლივეირა, ხო? კემბელი. უდიჩინი? შემდეგი? ჰილარიოა. კასერესი? სოდერლინგი. იორკი? შემდეგ შემდეგი კოულმენი. ფერდინანდი რიო. შარიკაძე. მოურინიო. ნაკატა. სარი რობერტსონ. ბრუნო ალოში. რომანდოლიც. ჰეიგი. ეხლანდელი თუ შემდეგ. ოქრელი.
ვიცი არადა. შემდეგი. ბრავო. შემდეგი. ამოიწურა დრო, რაც იმას ნიშნავს, რომ გავარკვიეთ პირველი რაუნდის გამარჯვებული, ეს არის დათო. მეგობრებო, დაუბრუნდით თქვენს საწყის პოზიციებს. კარგი რაუნდი იყო. ოფხა. ნელშა არავის მერე. ილია თოფურიას ბრძოლებს თუ შეიძლება უყურეთ. ოლივერა ვიცოდი უბრალოდ ვიჯიქარი. მაქს ოლოვეიც იყო. ოლოვეიც ახალგაზრდა იყო. კარგი რაუნდი იყო, მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ოფხა ვერ იქნება კმაყოფილი რა თქმა არა, უნდა. ჩემი სტრატეგია უკვე მე მგონი ცნობილია მაყურებლისთვისაც 0-1-ით ვიწყებ და მე ვცდილობ რომ დავაქამდე. აბა ვნახოთ. წავედით მეორე რაუნდში, მოვისმინოთ წესები. მეორე რაუნდი მინი თამაშები, ტაქტიკური კვადრატი. თამაში 9 უჯრისგან შედგება. თითოეული მათგანი ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად სხვადასხვა მოცემულობით არის დაკავშირებული. მოთამაშეების მიზანია, რომ სწორი ტაქტიკითა და პასუხებით შეავსონ გრაფა ისე, რომ გაავლონ ჰორიზონტალური, ვერტიკალური ან დიაგონალური კვეთები. სასტარტო 11-ეული. რაუნდის ამ ნაწილში მონაწილეები ეკრანზე ხედავენ კონკრეტულ თამაშზე წარმოდგენილი ერთ-ერთი გუნდის ძირითად შემადგენლობას. თითოეული ფეხბურთელი სირთულის მიხედვით არის დაყოფილი. მოთამაშეების მიზანია დააგროვონ მოწინააღმდეგეზე მეტი ქულა. set point-ი. მეორე რაუნდის გადამწყვეტ ეტაპზე მოთამაშეებს მოუწევთ გამოიცნონ ფეხბურთელის საკუთარი კარიერის მიხედვით. პასუხი დასწრებაზეა. მოვისმინეთ მეორე რაუნდის წესები, ბიჭებო, მე მგონი ნაცნობი მდგომარეობა გვაქვს, ასე რომ ნახოთ როგორია მეორე რაუნდის პირველი მინი თამაშის ტაქტიკური კვადრატის დღევანდელი მოცემულობა. გამოვიტანოთ ეკრანზე. როგორც ხედავთ, ჰორიზონტალურად გვაქვს გერმანია, მანჩესტერ სიტი და საფრანგეთი, ხოლო ვერტიკალურად გვაქვს საინტერესო მოცემულობა. მოუგია 2 და მეტი ლა ლიგა, უთამაშია ჩემპიონთა ლიგის ფინალში და სერია A-ს ბომბარდირი. ამ რაუნდს იწყებს ფოფხა. აბა, დავიწყეთ. ოკეი, მოდი დავიწყოთ. უთამაშია ჩემპიონთა ლიგის ფინალში და მანჩესტერ სიტი, ილქაი გუნდოგან. ეს სწორი პასუხია, რა თქმა უნდა. მოდი მე ვიტყვი გერმანელი, რომელსაც ორჯერ და უფრო მეტჯერ მოუგია ლა ლიგა, ტონი კროსი. ეს რა თქმა უნდა ასევე სწორი პასუხია. ჩემპიონთა ლიგის ფინალში გერმანელი. ნუ ბევრია. არაერთი მახსენდება, უბრალოდ სად ჩავსვა მაგას ვფიქრობ, სხვაზე ხო არ გადავიდე. კაი, მოდი, ნოიერი იყოს ჩემპიონთა ლიგის ფინალი გერმანელი. კი ბატონო, მიღებულია შენი სწორი პასუხი. მე უნდა ჩავსვა ფრანგი, რომელსაც უთამაშია ჩემპიონთა ლიგის ფინალში და გოლიცაა გადანელი ზინედინ ზიდანი. რა თქმა უნდა. რომელ გოლს ნეტავ. მიდის პინგ-პონგი. ოკეი, კარგი. ფრანგი 2+ ლა ლიგა იყოს ბენზე. საფრანგეთი 2+ ლა ლიგა ბენზემა სწორია. ანუ მე უნდა თქვა სერიას ბომბარდირი და თან გერმანელი. მიროსლავ კლოზე იყოს, მაგრამ ალბათ არ გამხდარა ბომბარდირი რელაციოში, მაგრამ არ გამახსენდა სამწუხაროდ ამას. შემძლია? ოლივერ ბირჰოფი. ეს ერთადერთი სწორი პასუხი იყო. ამ მოძრაობაში რაც იმას ნიშნავს, რომ მეორე რაუნდის პირველი მინი თამაში ფოფხას მიაქვს და მანაც ამ ეპიზოდში გაიგო უკვე გამარჯვების გემი. ასე რომ, წავედით მეორე რაუნდის მეორე მინი თამაშზე და ვნახოთ როგორია ჩვენი დღევანდელი სასტარტო 11-ეულის მოცემულობა. 2022 წელსში ვართ და გეუბნებით ასეთ რამეს, ფინალისიმა. რამეს ხო არ გაძლევთ? ეს არის ძალიან საინტერესო შემადგენლობა, მეგობრებო, თქვენ დღეს მოგიწევთ იტალიის გამოცნობა არგენტინის წინააღმდეგ. და ამ მაისურით ეს მინი თამაში რო წავაგო. და სხვა შორის დიდი შანსია, იმიტომ რომ ძველები უფრო მახსოვს, ვიდრე ეს ახლები. ერთადერთ ფეხბურთელს გეტყვით მე, მეკარეს, რომელიც ჩვენთვის უკვე გვინდა არ გვინდა ახლობელი გახდა. რა თქმა ეს უნდა. არის ჯანლუიჯი დონარუმა. დანარჩენი თქვენზეა ამ რაუნდს დათო იწყებს. დათო, მეუბნები ნომერს და მეუბნები ვინ არის. 3 შეცდომის დაშვების უფლება გაქვთ. თუ ანგარიშში წინ ხართ,
თამაშს ჩვეულებრივად აგრძელებთ, იმიტომ რომ გინარჩუნდებათ თქვენი ქულა. 12 ნომერი ვინ იყო იტალიაში ვერ ვიხსენებ, ან მინდა რომ 4-ხულიანი, ან 4-ხულიანი არის ერთი, ხო? სადაც უყურებ. 2. მეორე? 10-12. 10. მაგრამ 10 ნომერიც ვინ იყო არ მახსოვს. 13 ნომერი ორი ვარიანტი მაქვს. მაგრამ არ მინდა თავიდან რომ თქვა, მოდი 2 ნომერი იყოს დი ლორენცო. მარტივით ეს დავიცი. სწორი პასუხია, 2-0 გვაქვს ანგარიში. დათო დაწინაურდა. მოდი, გავრისკავ. ანდა მოდი არ გავრისკავ. კიელინი იყოს 3 ნომერი. გუნდის კაპიტანი? კი. კარგია, სწორია. რაღაცა შემაშინა. ანუ თან საერთოდ არ მახსოვს ეგ თამაში და რატო შემიძლია? ნომერებით. კაი, მოდი ბონუჩი წავართვათ ირაკლის. რომელია? 19. 19 ბონუჩია. 3-1. აი ხო, ერთი ვერსია მოხონ რა ნომერი იყო ძალიან საინტერესოა. თან ისეთი გადანაწილებაა, რომ ორივე ნომერი შეიძლება ყოფილიყო. ამიტომ მოდი სხვაზე წავალ. 9 იყოს ჩირო იმობილი. ფოფხა ეს პირველი შეცდომაა სამწუხაროდ. მართლა? ანუ 9-ზე მე ორი ვარიანტი, მაგრამ იმობილი არც ერთი არ იყო, ასე რომ ჯერმანში შევინახავ ამას. და მოდი 8 ნომერს ვიტყვი ტონალის. დათო ეს შენი პირველი შეცდომა. 3 შეცდომა არ უნდა დაუშვო, ხო? 3 შეცდომა, მაგრამ 3 შეცდომას თუ დაუშვებ, შენი მოპოვებული ქულა გინარჩუნდება. თუ წინ ხარ მეგობრებთან შედარებით, თუ არა და აზრი აღარაა. ოკეი, მოდი აი ტონალი რადგან თქვა დათომ. თქვა, ხო? კი ბატონო. 18 იყოს ნიკოლო ბარელა. ფოფხამ გაათანა ბრა ანგარიში. 3-3. მოდი გავრისკავ 13 ნომერზე და დესტინი უდოჯის ვიტყვი. დათო ეს მეორე შეცდომაა სამწუხაროდ. 12 ნომერი ვინ არის? მოდი 10 ნომერს ვიტყვი, გავრისკავ. აგერ დათო რომას გულშემატკივარია, ლორენცო პელეგრინი იყო 10 ნომერი. არ არის სწორი პასუხი. ასპარაშორის მეც ეგ მეგონა. ან ფოფხას მეორე შეცდომა, 2-2 შეცდომა, ანგარიში 3-3. ძალიან დაძაბული. ანუ მე თუ არასწორად მოსხე, რჩება შენ თუ თამაში თუ მე არასწორად. ფოფხაზეც არა, მე ფოფხას ექნება შანსი რომ მოიპოვოს ნებისმიერი ქულა და ეს რაუნდი მოიგოს. და მეც თუ გავმინუსდი ფრეა, ხო? შენს თუ არასწორად უპასუხე, ეს მინი თამაში ფრე არის და გადავალთ უკვე აი, ანუ სეტყვაში. 9-ზე გავრისკა მოდი რეტეგი. 9 ნომერი რეტეგი ნამდვილად არ არის, რაც იმას ნიშნავს, რომ 3 ქულით დათო ამ მინი თამაშს ასრულებს. ფოფხა, შენც 3 ქულა გაქვს და 2 შეცდომა. ახლა თუ ვერ მიპასუხებ სწორად, ეს მინი თამაში ფრეა. ანუ 13-ზე მაქვს ერთი ვარიანტი და 9-ზეც ერთი ვარიანტი. წავედით პასუხისკენ. მოდი 9 ნომერი იყოს გალო ბელოტი. სკამაკა. 9 ნომერი. სკამაკა მქონდა მე მეორე. გამაკა შეიძლება. რატო ველოდი? ნუ მაგ პერიოდში არც ცუდ ფორმაში იყო როგორც მახსოვს და ევროს პერიოდშიც მანჩინი ხშირად იყენებდა ასე რომ ბელოტი მგონია. როგორც ჟურნალისტი ახლა ხომ მივხვდი რატო დაგესვია შეკითხვა, მივხვდი, იმიტომ რომ მივხვდი. სწორია ეს პასუხი, რაც იმას ნიშნავს, რომ მეორე რაუნდი თლიანად მიაქვს ფოფხას თავის აქტივში და საერთოდ ჩათვლაში ანგარიში ხდება 1-1. დარწმუნებული ვარ, რომ ეს შემადგენლობა გაინტერესებთ. ეს 13 დიმარკოა თუ მე მგონია ვარაუდებით, 22 ნომერი ვინ რუჯერის არის? ვიტყვი 13 ნომერს. 13 ნომერს იტყვი, რუჯერი. არ არის სწორი პასუხი. 13 ნომერი პირდაპირ გავხსნა, ბიჭებს ეს არის ემერსონი. ემერსონი ბიჭო. სამი ქულა იქნებოდა სხვა თქვენ. შორის რატო არ თქვი, იცი? 3 ქულა რო ქონდა, მაგიტო არ თქვი. ანუ წინაზე ევრო მოიგო, ძირითადი კაცი მაგიტო არ თქვი. ვინ არის 22 ნომერი? თუ გეტყვით რომ ინსინიე? არა, ის იყო ყვარას თანაგუნდელი. ნაპოლიტანი. ისა, რასპადორი. რასპადორი. ჯაკომო რასპადორი, აი 10 ნომერი აკი ძალიან 10 ნომერი ვინ არის? ძალიან ძალიან რო იოლო. 10 ნომერს დაუმიზნე ფოფხა. ეგ და ძალიან დიდი წინსვლა იქნებოდა 4 ქულიანი, თან რომაზე წახვედი? ახლოს ვიყავი? ზანიოლო. ზანიოლო იქნება. არა, ბერნარდესკია სწორი პასუხი. ამას ვერ გავხსენებდი. სხვა ხოლმე. ხო, შორს იყავით. 8 ნომერი, რომელიც ერთქულიანია და ვერ გამოიცემთ. ვინ ასრულებს ჟორჟინიო. პენალტებს? შეიძლება და ალბათ ხო. ჟორჟინიო. ვიფიქრე. სწორია.
და ვინ არის 12 ნომერი თქვენი აზრით? მე მგონი ეგ გადავს. საფრდენი 12. სენსი ხო არ არის? არ არის და ბევრი რო აღარ ვიმსჯელოთ. ამ რაუნდზე 12 ნომერი არის პესინა. ატეო პესი. წავედით მესამე რაუნდში ძალიან მაგარი სანახაობა გველოდება წესით და რიგით წინ, იმიტომ რომ საერთო ჩათვლაში ანგარიში გვაქვს 1-1. ფოფხა დათოს წინააღმდეგ. მესამე რაუნდი სპორტპედია, მოვისმინოთ წესები. მესამე რაუნდი სპორტპედია. ამ რაუნდში მოცემულია 12 გრაფა, რომელიც 4 კატეგორიადაა დაყოფილი. თითოეული კატეგორია 3 სხვადასხვა სირთულის შეკითხვას მოიცავს. მოთამაშეები მონაცვლეობით პასუხობენ მათთვის მისაღებ შეკითხვებს. მონაწილის მიერ აღებული შეკითხვის ვერ გამოცნობის შემთხვევაში მოწინააღმდეგეს ეძლევა საშუალება მოიპაროს კითხვა. თუმცა თუ კი არასწორ პასუხს გასცემს, შესაბამისი ნომინალით გამინუსდება. მოთამაშეების მიზანია დააგროვონ რაც შეიძლება მეტი ქულა. მოვისმინეთ მესამე რაუნდის წესები, ანგარიში გვაქვს 1-1 და ველოდებით ძალიან საინტერესო სპორტპედიას რაუნდს. 4 კატეგორიით, თითოეულ კატეგორიაში 3 განსხვავებული შეკითხვით. სანამ კატეგორიებს გაგაცნობთ, გეტყვით რომ ჩვენი წარმდგენია ბეთლარი. ახლა კი ბიჭებო, შემიძლია რომ გაგაცნოთ დღევანდელი სპორტპედიას კატეგორიები. პირველი კატეგორია არის ოქროს ბურთის ამბები. მეორე კატეგორია არის რაღა ჩვენთან. მესამე კატეგორია არის ამოღებული ნომრები და მეოთხე კატეგორია მამა შვილები. ამ რაუნდს იწყებს დათო, რადგან მეორე რაუნდი დათმო. რაღა ჩვენთან 200 იყოს. რაღა ჩვენთან 200 ქულა. 2021 წელს ტოკიოში მორიგი ოქროს მედალი თითქმის ჯიბეში გვედო. რომ არა ეს ამერიკელი მოჭიდავე, რომელსაც არც მანამდე და არც ამის შემდეგ განსაკუთრებული წარმატებები არ ქონია. როგორ გამოიტყვის გვარი არ მახსოვს სტეფენსონი კი არა და სტეფსონი. მგონი ეგეთი გვარი აქვს. ამ გენოპედრია შვილთან რო მოიგო. საბოლოო პასუხი არის მოდი სტივენსონი იყოს. ეს აბსოლუტურად სწორი პასუხია. გეიბლ სტივენსონი არის ეს სპორტსმენი, რომელმაც ვის წაართვა ოლიმპიური ჩემპიონობა. გენო პეტრიაშვილს, რომელიც ძალიან ცუდად გვახსენდება 2021 წლიდან. სხვა შორის როგორც ვიცი ახლა სხვა სპორტშია სტივენსონი. კი, UFC-ია, MMA-ში. MMA-შია, ხო? რაღაცას შემხვდა ამას. ფოფხა, შენი ჯერია. მოდი იყოს ოქროს ბურთის ამბები 300. ოქროს ბურთის ამბები ეგრევე 300 ქულით ვიწყებთ. 1991 წლის ოქროს ბურთის ამ გამარჯვებულმა მეორე ადგილზე გასულ ლოთარ მათეუს დარკო პანჩევსა და დეიან სავიჩევიჩს იმ დროისათვის საკმაოდ სერიოზული სხვაობით 99 ქულით აჯობა. ეს როგორც მახსოვს უნდა იყოს ჟან-პიერ პაპენი. ჟან-პიერ პაპენი სწორი პასუხია. ბრავო ფოფხა, 300-ით 200 ხდება ანგარიში. ოჩა. რაღა ჩვენთან იყოს 300-იან. რაღა ჩვენთან 300 ქულა. შეგახსენებთ ფოფხა. შენ შეგახსენებ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მქონდა ეგ სიტუაცია, გამოცდილი ამბავია. სანამ პასუხს მოვისმენთ, მანამდე იპარავ მხოლოდ. დათო შენს. ოკეი. მაგრამ ამჯერად შენი შეკითხვაა. რაღა ჩვენთან 300 ქულა. 1998-99 წლების სეზონში დინამო თბილის ერთი მატჩი აშორებდა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპს. ბორის პაიჭაძის სტადიონზე ესპანურ გუნდთან 2-1 გამარჯვების შემდეგ დინამოელები ესპანეთში მინიმალური სხვაობით დამარცხდნენ და მეტოქეს სტუმრად გატანილი გოლის წესის გამო ჯგუფურ ეტაპზე აღმოჩნდა. დაასახელეთ ფეხბურთელი, რომელმაც ესპანურ შეხვედრაში ერთადერთი გოლი გაიტანა. არ მახსოვს. მოდი ისკო იყოს. ჩისკო იყოს უბრალოდ ხო. ბატონო, ეს არ არის სწორი პასუხი. ფოფხაც ვერ იპარავს. ვერ ვრისკავ თორე. მაშინ მითხარი შენი ვერსია. ხოსება ეჩებერი. უნდა გაგერისკა. იმიტომ რომ მე ბილბაოს ამახსოვს ბილბაოზე. ხოსება ეჩებერია. ფოფხა კარგად გახსოვ. მაგრამ აი ვინც არ რისკავს? ეგრეა. ფოფხა შენი ჯერია. აი მოდი ოქროს ბურთის ამბები 200. ოქროს ბურთის ამბები 200 ქულა. ოქროს ბურთის ყველაზე მეტჯერ მომგებ ფეხბურთელებში მესამე ადგილს 3-3 ჯილდოთის 3 ფეხბურთელი ინაწილებს. აქედან 2 ნიდერლანდელია, მარკო ვან ბასტენი და იოჰან კროიფი. დაგვისახელეთ მესამე ფეხბურთელი. ეს უნდა იყოს ფრანც ბეკენბაუერი. ეს არასწორი პასუხია. დათო იპარავს ამ პლატინს.
პლატინი სწორი პასუხია. რა თქმა უნდა, პლატინი, რომელმაც 83, 84 და 85 წლებში შეძლო ის, რაც ამ კითხვაში იყო ნახსენები. ანგარიში ხდება 400-300. სანამ გავაგრძელებთ თამაშს, ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, რომ აუცილებლად უნდა გამოიწერონ BeLive-ის YouTube არხი, რომ ასეთი მაგარი თამაშები და ვიდეოები არ გამორჩენ. ზარის ღილაკსაც მიაჭირეთ ხელი. დათო, შენი ჯერია. მოდი ამოღებული ნომრები იყოს 200. მივადექით ახალ კატეგორიას, ამოღებული ნომრები 200 ქულა. ეხ. უნიკალურია, რომ San Francisco Warriors-მა, Los Angeles Lakers-მა და Philadelphia 76ers-მა 13 ნომერი ამ კალათბურთელის გამო ხმარებიდან ამოიღო. Wilt Chamberlain. ეს სწორი პასუხია. 200 ქულა დათოს. ანგარიში ხდება 600-300. ფოფხა, შენი ჯერია. ოკეი, მოდი იყოს მამაშვილების 300. კიდევ ერთი ახალი კატეგორია, მამაშვილები 300 ქულა. აქვე შეგახსენებ, რომ აუცილებლად უნდა მოპასუხო სახელები, ანუ რა თქმა უნდა გვარი. ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილის ჯობდეს მამასაო. გასმაგებული ვერსია. შვილზე საუბარი რომ დაგვეწყო, ეს კითხვა 100 ქულიანი იქნებოდა. ამიტომ მხოლოდ იმას გეტყვით, რომ მამა ჩატარებული მატჩების მიხედვით შარლოტ ჰორნეტსის ყველა დროის ლიდერია. ქულებითაც ასე იქნებოდა, რომ არა კემბა უოკერი. და ფოფხას ეს შეკითხვა არ გაუხარდა, რადგან მეც მამის გვარი სახელი არ მახსოვს უბრალოდ. აბა ფოფხა. Have no idea. ვერაფერი. დათოსგანაც არ გვაქვს ხმოვანი სიგნალი მოპარვის სტეფ კარი არის ერთი და რომელია ეს? სტეფ კარი და დელ კარი. აი მამა ვეღარ გავიხსენებ. ხო, სახელი არის სეთ კარი ქვია ძმას. აქედან ხო იყო ხოსება ეჩევერია. აქედან რა იყო მეორე სახელი? რო გეთქვა, ეს შენი შეკითხვა იქნებოდა. სტეფ კარი და დელ კარი იყო სწორი პასუხი. კეცნობიერიდან ამოძახილი უფრო იყო ეგ. დათო, შენი ჯერია. მოდი მამაშვილები იყოს 200-იან. მამაშვილები 200 ქულა. მამა ისეთი ვარსკვლავური გუნდის ვარსკვლავურ ეპოქას დაემთხვა, გასაკვირი არ არის, რომ სამშობლოს გარეთ არსად უთამაშია. აი შვილს რაც შეეხება 2014 წლის მსოფლიოზე ესპანეთის განადგურებას საფუძველი ფრინა ვან პერსიზე გაკეთებულმა ამ ადამიანის პასმა ჩაუყარა. დენი ბლინდი. მამა და შვილი. მამასაც დენი ბლინდი ერქვა თუ არ ვცდები და საბოლოო პასუხი არის დენი ბლინდი და დენი ბლინდი დენი ჯუნიორი. ბლინდი და დენი ბლინდი. ეს არასწორი პასუხია, აბსოლუტურად რატო არ სწორი ლოგიკით. სწორი პასუხია. დელი? რატო არ დავაჭირე? ვინმე მეტყვის? დელი. კი ბატონო. ფოფხა, შენი ჯერია. ეგრევე უნდა დააჭირო. რატო არ დავაჭირე? წესი წესია. ეგრევე რა პასუხამდე უნდა დააჭირო. კაი, მოდი ოქროს ბურთი დავამთავროთ. ოქროს ბურთის ამბები 100 ქულა. დაგვისახელეთ ქვეყანა, რომლის წარმომადგენელსაც ყველაზე მეტჯერ აქვს მოგებული ოქროს ბურთი. ეს რატო არ მახსოვს? მოდი ნიდერლანდები იყოს. ეს არასწორი პასუხია და სიმართლე გითხრათ არ ველოდი რომ არა, არგენტინა. შეკითხვაზე მეც არ ველოდი სიმართლე გითხრა. არგენტინას ვიტყვი მესის გამოვალოთ ხო? კი. მესი. არგენტინა სწორი პასუხი. просто მეც გარისკოდ არ მიღირდა თან 100 ქულა დათო, შენი ჯერია ამერიკულები ეგრევე ამოვიღე იქამდე რო არის. მოდი მამაშვილები ამოვწუროთ. მამაშვილები ამოვწუროთ 100 ქულიანი შეკითხვით. ფაქტობრივად ერთმანეთის ანტიპოდები, როგორც პოზიციურად, ისე გუნდებით. პარმაში დაბადებულმა შვილმა სულ ცოტა ხნის წინ ჩემპიონთა ლიგის ფინალში ითამაშა. ანუ ენრიკო კიეზარი მამა და ფედერიკო კიეზარი შვილი. და ეს სამწუხაროდ არასწორი პასუხია. იპარავს ფოფხა. პოზზე. არ მითხრა რომ იგივე ვარიანტი გქონდა. სხვათა შორის კი პარმაში დაბადებულმა შვილს ჩემპიონთა ლიგის ფინალში. ფოფხა, მოპარვაზე ბევრსაც ვერ გაფიქრებ. ვერ ვიხსენებ. დავირიე რა მოკლედ, ვერ ვიხსენებ. გამახსენდა სამწუხაროდ ფოფხასგან, რაც ავტომატურად ნიშნავს -100 ქულას, სწორი პასუხია, გაჟღერდა უკვე სწორი პასუხი, მარკუს და ლილიან ტურამი. ანუ წელს რო იყო ის უცებ ამომივარდა თავიდან. ფოფხა, შენი ჯერია.
600-ით 200 ხდება ხო, ანგარიში. დიდი არჩევანი არ მაქვს, 300 ქულიანი ამოღებული ნომრები. ამოღებული ნომრები 300 ქულა. დასაფასებელია, რომ კლუბში გატარებული 4 წლის მიუხედავად 2019 წელს ფრანგულმა გუნდმა მისი 9 ნომრიანი მაისური ხმარებიდან არასათამაშო მიზეზის გამო ამოიღო. 4 წელი 9 ნომერი. წავედით პასუხისკენ. და ხა, ფონტენი იყოს, არ ვიცი. ვარაუდია ფონტენი. რაც არასწორი პასუხია სამწუხაროდ. მე ძალიან არაპრაქტიკულად გავრისკე, იმიტომ რომ არ მჭირდებოდა, მაგრამ ძალიან დარწმუნებული ვიყავი, რომ ემილიანო სალა იქნება ალბათ. რომელი გუნდიდან? ნანტი. ნანტიდან. მე ემილიანო სალა სწორი პასუხია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყავს მესამე ნახევარფინალისტი. დათო, გილოცავ. ლვა. მაგარი თამაში გვაჩვენეთ ორივემ. ხოფხა. ძალიან მომწონს შენი ორივე ეპიზოდში ნაჩვენები თამაში. ძალიან გული მწყდება, რომ ამ სეზონში ვეღარ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა. მადლობა პირიქით თქვენ. და ახლა გითხარი ორიოდე სიტყვა. როგორ შეაფასებდი შენს დღევანდელ თამაშს და ზოგადად თამაშს? ჩემ დღევანდელი თამაში მე მგონია, რომ ორმა მომენტმა გადაწყვიტა. ერთი რომ პლატინი ვერ გავიხსენე, რაც რა თქმა უნდა ვიცოდი და მეორე ის რომ ბლინძზე ვერ დავაჭირე. თუმცა ერთ წამით არაკნინებს ეს დათოს ძალიან მაგარ თამაშს, ულოცავ კიდევ ერთხელ. წარმატებები ნახევარფინალში და იმედია მერეც. რაც შეეხება მომენტს მეც დაგიმატებ რა. ხოსება ეჩევერიაზე რო არ გავიხსენე. ხოსება ეჩევერიაზე რო არ გავიხსენე. კი ბატონო, 300 ქულიანი კითხვა იყო. და ნუ რაც შეეხება თვითონ თამაშს, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ორგანიზატორებს. კარგი თამაშია და დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ნახევარფინალები, ფინალი, ისე შემდეგი სეზონების, რაც მე მგონია, რომ იქნება, ასევე საინტერესო იქნება. დიდი მადლობა ამ გამოცდილებისთვის. მადლობა შენ. ძალიან ვისიამოვნე ორივეჯერ შენთან თამაშით. დათო, შენც გითხარია, როგორია ნახევარფინალში გასვლა და როგორი თამაში გქონდა დღეს? ანუ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძალიან ვინერვიულე მაინც და რამდენიმე წლის სიცოცხლე მომატებდა ალბათ, იმიტომ რომ აი რამდენჯერმე ძალიან ახლოს ვიყავი პასუხთან, რამდენჯერმე არ გავრისკე, თან აქეთ ირაკლისაც ნუ ეტყობოდა, რომ რაც მექანიკური შეცდომა დაუშვა და ერთზე არ გარისკა თან და ძალიან მიხარია, რომ კიდე ერთ თამაში ვთამაშებ, ანუ ჩემი პროგრამა მინიმუმი ეგ არის აქ. ჯერჯერობით და ირაკლიმ ძალიან კარგად ითამაშა, განსაკუთრებით მეორე რაუნდი ისე მომიგო, რომ ხო ცოტა მეც უფრო მეტად ამნევრიული სიმართლე გითხრა და მთლიანობაში მაინც აი თამაში გამოვიდა მგონია. გეთანხმებით. დიდი მადლობა მეგობრებო, დათო შენ წარმატებებს გისურვებ ნახევარფინალში. ჩვენს მაყურებელს კი არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაავიწყდეს ბილაევის YouTube არხის გამოწერა, რომ ასეთი საინტერესო თამაშები და სხვადასხვა ტიპის ვიდეოები არ გამორჩეს, სარის ღილაკსაც აუცილებლად დააჭირეთ ხელი. ჩვენ კი ერთი კვირით გემშვიდობებით, სადაც ბოლო ნახევარფინალისტის ვინაობას გავარკვევთ და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს წარმდგენს. მომავალ შეხვედრამდე.